გრიგოლეთის მოსახლეობა სანაპიროზე არსებულ ანტისანიტარიაზე საუბრობს. თითქმის ყოველწლიურად ადგილობრივები სანაპიროს საკუთარი ხარჯებით ასუფთავებენ. ლანჩხუთის დასუფთავების სამსახურის უფროსის თენგიზ კიკილეიშვილის განცხადებით სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხით სანაპიროს მხოლოდ კილომეტრ ნახევრიანი ეგრეთ წოდებული მუნიციპალური ტერიტორია ასუფთავდება. ყოველ წუმის შემდეგ როგორც ხედავთ, აი ნაფელია უკვე, რომ აი ესეთი ნაგავი ამოაქვს ზღვას და ამას, აი რომ გაიხსნება ეს საკურორტო სეზონი, ჩვენ თვითონ, აი ჩვენი ძალებით წმინდა. ხო გითხარით, ამენდება შეგვიშალა ხელი შაბათკვირას იყო დაგეგმილი და რა, ვიდრე ამ შაბათკვირას გვაქვს დაგეგმილი დასუფთავება პლიაჟზე ძალიანაც.